პლანეტაზე არსებული 10 ყველაზე სასარგებლო პროდუქტი მინდა გაგიზიაროთ. მეათე ადგილი, კურკუმა. ის ასუფთავებს ჩვენს ღვიძლს და ამცირებს ანთებას. მეცხრე ადგილი, შტოში. ის შეიცავს დიდი რაოდენობით C ვიტამინს და ანტიოქსიდანტებს, რაც აძლიერებს იმუნურ სისტემას. მერვე ადგილი, ნიგოზი. ის ამარაგებს ჩვენს ორგანიზმს ყველა საჭირო მიკროელემენტით და ჯანსაღი ცხიმებით. მეშვიდე ადგილი, ნიორი. ის ჩვენი ნაწლავებისთვის პრობიოტიკის ფუნქციას ასრულებს, ასევე მხარს უჭერს იმუნურ სისტემას. მეექვსე ადგილი, მჟავე კომპოსტო. საუკეთესოა ჩვენი მიკროფლორისთვის, შეიცავს ყველა პრე და პრობიოტიკს. მეხუთე ადგილი, რუკოლა. ის ჩვენ ნაღვლის ბუშტს ეხმარება შეგუბების გაწმენდასა და ნაღვლის დინების აღდგენაში. მეოთხე ადგილი, საქონლის ღვიძლი. თუ მას კვირაში ორჯერ მაინც შეჭამ, შენ ორგანიზმს შეავსებ საჭირო რაოდენობის ომეგა-3 დ ვიტამინითა და რკინით. მესამე ადგილი, ცხიმიანი თევზი. ის მდიდარია ომეგა-3-ით, ხელს უწყობს ათეროსკლეროზის პრევენციას. მეორე ადგილი, წიწიბურა. ის რკინისა და ბ ჯგუფის ვიტამინების ნამდვილი საგანძურია. და ბოლოს, პირველ ადგილზეა კვერცხი. ის შეიცავს ჩვენი ორგანიზმისთვის აუცილებელი ამინომჟავების სრულ სპექტრს. თუ გჭირდება წონის დაკლება, ინდივიდუალურ კონსულტაციაზე ჩასაწერად მომწერეთ პირად შეტყობინებაში.